მოგესალმებით რეგიონული ტელევიზიებისა და პალიტრატივის ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ მრავალკუთხედს რეგიონებში კვირის მანძილზე მიმდინარე მთავარი მოვლენების შესახებ მრავალკუთხედის გუნდთან ერთად ნიკოლოზ რუბაშვილი გიამბობთ. შვიდობიანი მაცხოვრებლების მორიგი დაკავება. კონფლიქტის ზონაში კიდევ 2 ადამიანი აიყვანეს. მე არ ვარ პროპაგანდა. საზოგადოების ნაწილი 17 მაისის მოვლენებზე ხელისუფლებისგან შესაბამის რეაგირებას ითხოვს. ტურიზმის ადმინისტრაციის გეგმები მიენიჭება თუ არა პრიორიტეტი სამკურნალო ტურიზმს. მორიგი დაკავება საზღვრის უკანონოდ გადმოკვეთის ბრალდებით. წითელუბნი და რუსმა მესაზღვრეებმა 2 მწყემსი აიყვანეს. ამის შესახებ სოფელმა მაშინ შეიტყო, როდესაც ნახირის საძოვრიდან მარტო დაბრუნდა. მოსახლეობა ამბობს, რომ მსგავსი ფაქტების გახშირების გამო ისინი ვერც სალოცავსა და სასაფლაოზე დადიან. დეტალებს ნინო ჩიფჩიური მოგითხრობთ. ჩემთან მოვიდნენ წამიყვანეს 80 მეტრო გამიყვანეს და მე დამტოვეს და იმათთან წავიდნენ. ავთანდილ მახარაძე საქონელს მწყემსავდა, როდესაც ოსურის სოფლიდან წინაგარიდან მომავალი შეიარაღებული 3 პიროვნება შენიშნა. ეგრეთ წოდებულმა რუსმა მესაზღვრეებმა ჯერ გაჩერება მოსთხოვეს, შემდეგ კი საზღვრის უკანონოდ გადაკვეთას ედავებოდნენ. ავთანდილ მახარაძე ამბობს, რომ შეიარაღებულმა პირებმა მოგვიანებით მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფი მწყემსებისკენ გადაინაცვლეს, რომლებიც ასევე საქონელს აბალახებდნენ. ჩემ გვერდზე იყო მეორე ნახირი. და ის მენახირები წაიყვანეს. რაიმაზე გელაპარაკებოდნენ? ერთი ქართველი იყო, სუფთა ქართველი იყო და 2 აფშეხმა არ ამოვენენ ორსა. წაყვანა მაგათი არ დამინახია მე. ნახირი გაიფანტა მაგათ საზღვარზე. შიყანაში მაშინ მივხვდი რომ წაიყვანეს მენახირები. წითელუბანში ზაზა ხიდაშელისა და მალხაზეთი შერაშვილის დაკავების შესახებ შუა დღესაც შეიტყვეს. მაშინ როდესაც საქონელი სოფელში მწყემსების გარეშე დაბრუნდა. ბავშვი მეუბნება რომ ესო და რაღაცა ხდება მანქანებდა მე დამაიწერეს და გავედი და გერექვიდან მეზობელმა დამირეკა რომ ესაო სადახარო და სახში ვარ მეთქი და გოგო შეიქმარი სად არისო და ნახე შემეთქი და სული რა ხდება მეთქი ოღონდაცა და ეგრე ამბობენო სოფელში რომ წაიყვანესო ზაზა. ბავშვმა მითხრა რომ დედიო სოფლიდან ბიჭები მირბიანო საქონელია დაფანტულიო და მეთქი ალბათ ვერ დააკავეს საქონელი და დაეფანტათ. მე ვერ ნახეს, ვერსად ვერ ნახეს ბიჭები და მე ერთი არის მწყემსი ის მოვიდა და გითხრა რომ სამპიროვნება იყო იარაღით მოსულებიო და იმათმა დაიჭრა იყვანა. რა უნდა ქნას ახლა ამ ოჯახმა არ ვიცი, აი რითი უნდა გადაიხადოს, ხალხი ისინი გადაცხადს დააკისრებენ, ვიცი. ადმინისტრაციულ საზღვრის დარღვევისთვის. ალბათ ანუ იმას გვაიძულებენ რომ ჩვენ თქვათ რომ ბატონო გაგვირე საზღვარი აგერ და ნუ გადმოხარ ჩვენ ხარ ესო მაგას არ ვიტყვით, როგორ ვიტყვით მაგას. ტერიტორია საიდანაც მწყემსები წაიყვანეს სოფლის სასაფლაოსთან ახლოს მდებარეობს. ხალხი აღნიშნავს, რომ მომხდარი ფაქტის გამო ვეღარ სალოცავამდე ადიან. აი აქ მოხდა სწორედ იმ 2 ადამიანის დაკავება, რომლებიც საქონელს მწყემსავდნენ. ტერიტორიას სადაც ახლა მე ვიმყოფები, ოსურის სოფელი წინაგარა ესაზღვრება. მომხდარი ფაქტის გამო ხალხი სოფელში გადაადგილებას ეჭდება. იქით ეხლა სწორედ რო გითხრა. ვერც აი სალოცავის იქით ვერ მივდივართ, ვერ მოვდივართ, ვერიდებით მაინც ახლა არ გვინდა თავისად კიბა. დაკავებულთა ოჯახებში ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული მივიდა და ვითარებას ადგილზე გაეცნო. მისი თქმით, ხელისუფლება ყველა საჭირო ზომას მიმართავს. შემოდიოდნენ ასე სოფლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ნახირი სადაც იყო იქაც მისულან, გასაუბრებიან ხალხს, მაგრამ ეს არ მომხდარა. დღეს მოხდა. თავისთავად ცხადია, რადგან მოხდა, უკვე არის მის საშიშვრება, რომ კიდე არ განმეორდეს. როცა ესე ვთქვათ, უფრო დალაგებისკენ მიესწრაფის ჩვენი ხელისუფლება, არის მოლაპარაკებები. არ მოველოდით აი ესეთ უფრო ველოდებოდით უფრო უკეთესად უნდა დალაგებულიყო ვიდრე ეს მომხდარიყო. ვერ გეტყვით ხელისუფლება მამაზე მეტი რა შეიძლება გააკეთოს, რასაც აკეთებს. ვიდრე ჩვენ მივიდოდით, ჩვენზე ადრე იყვნენ უკვე პოლიცია იყო მოსული, ანუ ჩვენზე ოპერატიულად მოვიდნენ. ამ სოფლიდან მშვიდობიანი მოქალაქეები ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით 2011 წლის აგვისტოშიც დააკავეს. ქართველი მონადირეები ძმები შოთა და გიგა, ასევე მათი ბიძა ელიზბარ ბზარაშვილები მაშინ ოსურმა მხარემ მოლაპარაკებების შედეგად 45 დღის შემდეგ გაათავისუფლა. სოფელ წითელუბანში იმედოვნებენ, რომ ამჯერად დაკავებული ქართველი მწყემსების გათავისუფლების საკითხი მსგავსად არ გაჭიანურდება. 21 ივნის ერგნეთში ინციდენტის პრევენციისა და მათზე რეაგირების სამუშაო ჯგუფის მორიგი შეხვედრა გაიმართა. ქართულმა მხარემ სხდომაზე წითელუბნის საკითხი დააყენა, თუმცა როგორც ცნობილია პასუხი ვერ მიიღო. შეხვედრის შემდეგ
მსგავსი კამპანიით საზოგადოების ნაწილი საკუთარი ხელმოწერის დაცვას ცდილობს. თაკო ერთ-ერთი მათგანია. ამბობს, რომ პეტიციის საშუალებით ხელისუფლებისთვის ხმის მიწვდენა და 17 მაისის მოვლენების სამართლიანი შეფასება სურდა. პეტიციას იმიტომ მომაწერე ხელი, რომ მინდოდა ჩემი გზავნილი მიმეწოდებინა, რომ ადეკვატურად მოხდარიყო ამ საქმის გამოძიება, დასჯილიყვნენ მოძალადეები და ასევე ყველას უნდა ეღიარებინა, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება თავისი აზრი გამოხატოს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ აპარატს ხელმომწერთა სიის გადახედვა დაავალა. პეტიციის ერთ-ერთი ავტორი მოხტარ ზიაფასიანოინს უწოდებს. ლაშა ბაქრაძის თქმით, ელექტრონული ხელმოწერების გადამოწმება მსოფლიო პრაქტიკაში მიღებული არაა. ის ვარაუდობს, რომ პროცესი 17 მაისის მოვლენების დავიწყებას ისახავს მიზნად. დაიწყეს ახლა ეჭვის შეტანა, რომ ამდენი ხელმოწერა როგორ თუ შეგროვდა. შეგროვდა, კიდევ უფრო მეტი შეგროვდება, თუ საჭირო იქნება და საქართველოში უმრავლესობას ქუჩაში მოთარეშე ბრბო არ წარმოადგენდა არასოდეს, არც არასოდეს არ იქნება. ეს არის რაღაცა იაფასიანი ოინი, რაღაცა თითქოს კითხვის ნიშნის ქვეშ და ხელმოწერების რაოდენობა. სამწუხაროდ ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქით გამიდის, ეს საქმე სრულად ჩაიფარცხოს და ამასთან დაკავშირებით საუბარი არ იყოს და ამიტომ ზოგი მოიგონებს, რომ რაოდენობა არ არის იმდენი, რამდენიც უნდა იყოს, ვინ დაადგინა რაოდენობა ხელმოწერების. ძალიან ბევრი ადამიანი შემეხმენა, ვინც ამბობს, რომ იქ ზოგმა მოტყუებით მოაწერინა ხელი, საპირისპირო ეგონა ზოგის გვარი ისე აღმოჩნდა, მაგალითად ჩემი გვარი რატიმაის სურათის ჯონდი ბაღათურიასი ისე ეწერა რა. ეხლა ვიღაცაებმა დადეს 10 სურათი, 15 სურათია თავის გვარის სახელი და ნომერი უწერიათ. ეგ არაფერს არ ნიშნავს. მაშინ დადონ 12,000-ივე სურათი. საიაში განვარტავენ, რომ სხდომა, რომელზეც აღნიშნული საკითხი გადაწყდა, პროცედურული ნორმების დარღვევით ჩატარდა. კომიტეტმა არ დაიცვა რეგლამენტით გათვალისწინებული ორდღიანი ვადა, რომელიც მას აძლევს ვალდებულებას, რომ კომიტეტის სხდომის, ისე როგორც დღის წესრიგის თაობაზე ინფორმაცია სხდომამდე 2 დღით ადრე გამოაქვეყნეს პარლამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე. კომიტეტის სხდომამ სამოქალაქო სექტორის გარეშე ჩაიარა. მას არც 17 მაისს დაზარალებულები ესწრებოდნენ, თუმცა განხილვაზე იმყოფებოდნენ კონტრაქციის აქტიური მონაწილეები, გიორგი გაბედავა და რატი მაისურაძე. ის ადამიანები, რომლებიც აღმოჩნდნენ კომიტეტის სხდომას, ისინი არ იყვნენ მოწვეულები. 19 მაისის რეზოლუცია რაც მივიღეთ ჩვენ სპორტ სასახლეში, იმ თემის განხილვა მიმდინარეობდა კომიტეტის სხდომაზე, სადაც ჩვენ მივიყავით მიწვეულები როგორც ოფიციალურად წარმომადგენლები ამ რეზოლუციის და იქ დღის წესრიგში აღმოჩნდა 17 მაისის თემა და როგორც მონაწილე ჩავერთე, ესე ვთქვათ. ხაბატონმა ეკაბესელიამ თქვა, რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში კონდემონსტრაციის მონაწილე პირების ყოფნა აქციაზე განპირობებული იყო იმ გარემოებით, რომ ისინი სხვა სხდომის დღის წესრიგში არსებულ სხვა საკითხზე იყვნენ მოწვეულები, თუმცა აქ პრობლემური სწორედ ის გარემოება, რომ თუ ინფორმაცია საზოგადოებისთვის არ იყო ხელმისაწვდომი დღის წესრიგის და კომიტეტის სხდომის თაობაზე და ჩვენ გადავამოწმეთ და აღმოჩნდა, რომ მხოლოდ რამოდენიმე საათით ადრე დაიდო დღის წესრიგი ვებგვერდზე 17 ივნისს ზუსტად, როგორ მოხდა იმ სხვა პირების ინფორმირება ამ სხდომის თაობაზე. ეკაბესელია სხდომაზე პეტიციის ხელმომწერთა დასწრების აუცილებლობას ვერ ხედავს. საიაში კი აცხადებენ, რომ მსგავსი სახის სენსიტიური თემის განხილვისას კომიტეტი უფლებამოსილია სამოქალაქო სექტორი მოიწვიოს. 12,000 ხელმომწერიდან 12,000 ადამიანს ვერ მოვიწევ და არც არის ეს ფორმატი სავალდებულო, იმიტომ რომ დასკვნა ნიშნავს, რომ წერილობით ამზადებს კომიტეტი თავის შეხედულებას და მერე გადასცემს ის ბიუროს. 17 მაისის მოვლენებზე ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის და ამ საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ კომიტეტს უნდა უზრუნველყო დაინტერესებული მხარეების, ამ შემთხვევაში პეტიციის ავტორების, LGBT აქციის ორგანიზატორების, სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების, ომბუდსმენის ოფისის წარმომადგენლების მოწვევა ამ საკითხზე თუ მას ყოველმხრივი და ობიექტური გამოკვლევა საკითხის უნდოდა. ეკაბესელიამ განმარტა, რომ კომისიის დასკვნა პატრიარქის მიერ გაკეთებულ განცხადებას არ გასცდება. კითხულობთ პარლამენტის ვებგვერდზე. შინაარსი არის განცხადებისა ის, რომ თუ კი თქვა ადამიანის უფლებების შელახვა ხდება პატრიარქის სახელით, მაშინ ეს უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფომ და არ უნდა მოეკიდოს ამას როგორც დანაშაულს. ეკაბესელიამ რას თქვა? არ ცდილდება კონსტიტუციურ კანონის ფარგლებს. პირდაპირ კონკორდატი არსებობს საქართველოში 2003 წელს მიღებული ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის შეთანხმება, რომლის დარღვევა არის დანაშაული და პარლამენტის წევრი ამას ვერ დაარღვევს. როგორც წინა პარლამენტის მოწვევის წევრები არღვევდნენ. ამიტომ მე დადებითად ვაფასებ ეკაბესელიანის განცხადებას, რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს. სახალხო დამცველთან არსებულ ტოლერანტობის ცენტრში აცხადებენ, რომ 17 მაისის ინციდენტის გამოძიებისას სამართალდამცველები შერჩევითი სამართლის პრინციპით მოქმედებენ და სასულიერო პირთა პასუხისგებაში მიცემას ერიდებიან.
ტენდენცია არის იქითკენ, რომ მაქსიმალურად მოარიდონ პასუხისგებაში მიცემას სასულიერო პირები. იქ მარტო ორი სასულიერო პირი არის ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, პასუხისგებაში მიცემული, თუმცა როგორი იქნება, ასე ვთქვათ, გამოძიების შედეგი ჩვენც ჯერჯერობით არ არის ცნობილი, მაგრამ ტენდენციას თუ მივადევნებთ თვალს, ნახავთ, რომ აღარ აპირებენ სასულიერო პირების პირებისთვის ბრალდების აყენებას, როგორც ჩანს. მნიშვნელოვანია სეკულარული ჩარჩოს გაძლიერება, რომ სახელმწიფო იმიჯნება ეკლესიას და იმ შემთხვევაში თუ დანაშაულიდან სამართალდარღვევა ჩადენილი იყოს სასულიერო პირის მხრიდან, თუ ის გასცდა სასულიერო პირი კანონით დადგენილ ზღვარს და ფარგლებს, ისინი მასზე კანონი ზუსტად ისევე გავრცელდება, როგორც სხვა ადამიანებზე. თუ რა ეტაპზეა ამჟამად გამოძიება, კითხვით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეთ, თუმცა მათ დამატებითი კომენტარისგან თავი შეიკავეს. პოლის ჯიზე გამოქვეყნებულ მასალაში კი წერია, რომ 17 მაისიდან დღემდე მომხდართან დაკავშირებით 8 მოქალაქეა დაკავებული, მათ შორის 2 სასულიერო პირი. სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება პოლიციის დაუმორჩილებლობისა და წვრილმანი ხულიგნობის, შეკრების ან მანიფესტაციის უფლების ხელყოფის, უკანონოდ და ძალადობით ხელი შეშლის ფაქტებზე მიმდინარეობს. საიაში ამბობენ, რომ მუხლები, რომლებიც დაკავებულებს შეეფარდათ, ადეკვატური არაა. холод შეკრებს და მანიფესტაციის ხელყოფის მუხლის საკმარისი არ არის და მნიშვნელოვანია, რომ ჯანმრთელობის და ზიანების კუთხით, რაც კი რელევანტური მუხლები არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში, ისიც გამოიყენოს გამოძიებამ ამ პირთა მიმართ. გონიურული პერიოდი გავიდა უკვე იმისთვის, რომ გამოძიებას სხვა პირების იდენტიფიცირება უკვე მოეხერხებინა. დემარში სახელმწიფოს წინააღმდეგ. ასე აფასებს მომხდარს ბექა მინდიაშვილი. მისი განმარტებით სახელმწიფო სასულიერო პირების მიერ ჩადენილ დანაშაულს სათანადო კვალიფიკაციას ვერ აძლევს. აღნიშნული პროცესი კი 10 წლების განმავლობაში მიმდინარეობს. ეს არის 20 წლიანი პრობლემა, თუ შეიძლება ითქვას, საქართველოს სახელმწიფოს, როდესაც ის ვერ უმკლავდება სასულიერო პირების მხრიდან ჩადენილ დანაშაულს. არ ახდენს მათ იდენტიფიცირებას, არ ახდენს მათ კვალიფიცირებას როგორც დანაშაულისა და ეს არ ახასიათებს მარტო ამ ხელისუფლებას. 17 მაისის მოვლენებზე საპატრიარქომ განცხადება მომხდარიდან რამდენიმე დღეში გაავრცელა. ძალადობას გამართლება არ აქვს. ჩვენ ცალსახად ვემიჯნებით მომიტინგეთა ნაწილის აგრესიულ ქმედებებს, რომელიც არც სამართლებრივ და არც სარწმუნოებრივი ქცევის ნორმებში არ ჯდება. სამწუხაროა, რომ ამ პროცესებში სასულიერო პირებიც მონაწილეობდნენ. ამ ერთეულმა ადამიანებმა მთელ ეკლესიას მიაყენეს ზიანი. საპატრიარქო შეისწავლის მათ ქმედებებს და ჩვენი მხრიდანაც მივიღებთ სათანადო ზომებს. საკანონმდებლო ორგანოში კი 17 მაისის მოვლენების დასკვნის პირველადი ვერსია მომზადდა. დოკუმენტის ნაწილი რელიგიის თავისუფლების საკითხს ეთმობა. ერთსქესიანთა ურთიერთობები არის დაგმობილი მართლმადიდებლური სარწმუნოების, ისევე როგორც სხვა რელიგიების მიერ. შესაბამისად, ეს იმდენად ფუნდამენტური ასპექტია ამ სარწმუნოებებისა, რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიციის გამოხატვა არის ამ რელიგიების წარმომადგენელთა რელიგიის უფლების რეალიზება. აღნიშნული უფლების დაცვა და პატივისცემა კი ერთ-ერთი ფუნდამენტია ქვეყნის დემოკრატიული ცხოვრების. სამოქალაქო სექტორის ნაწილის თქმით, დასკვნის პროექტი ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით დადგენილ სტანდარტებს არ შეესაბამება. დოკუმენტის ამ ეტაპზე წარმოდგენილი ვერსიით კი გიორგი გაბედავა კმაყოფილია. რელიგიური უფლება შელახული იყო და იმიტომ გამოვიდა ამდენი ხალხი, თორე ჩვენი უფლება რო არ ყოფილიყო დარღვეული, გიჟები კი არ ვიყავით, გამოსულიყავით ქუჩაში. ეს პროპაგანდა პირდაპირ არის ჩვენი ეკლესიის წინააღმდეგ მიმართული და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი წინააღმდეგ. დასკვნაში არის ძალიან ბევრი პრობლემური შეფასება, რაც კომიტეტმა გააკეთა და რომელიც პირდაპირ ვკითხათ არ შეესაბამება ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით დადგენილ სტანდარტებს. საზოგადოებრივი მორალი, ისევე როგორც დომინანტი ჯგუფის რელიგიური წამსი არ შეიძლება გახდეს საფუძველი შეკრების თავისუფლების შეზღუდვისთვის. სასაცილო პროექტია, ასე ვთქვათ, ეს დასკვნა, ვინაიდან აცდენილია ადამიანის უფლებების ელემენტარულ გაგებასაც კი. საზოგადოება კი სახელმწიფოსგან 17 მაისის ინციდენტში მონაწილეთა პასუხისგების მოლოდინშია. როდესაც ისინი პოლიციის კორდონებს არღვევენ და მერე დაძდევენ ადამიანებს და ავტობუსებს ურტყავენ და აფუჭებენ სახელმწიფო ქონებას საბოლოო ჯამში, ამაზე პასუხი არავის არ მოეთხოვს, ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო უკვე აღარ ფუნქციონირებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ხვალ ეს ადამიანები კიდევ უფრო მეც გააკეთებენ. თუ კი სახელმწიფომ ვერ მოახერხა და ხელისუფლებამ სამართალდამცველებმა ვერ მოახერხეს ადეკვატური გამოძიების ჩატარება
ადეკვატური შეფასების მიცემა მომხდარისთვის და არა მარტო 17 მაისს, არამედ აი მუსლიმების წინააღმდეგ განხორციელებული თავდასხმების შეფასებაც და არაგებინეს პასუხი კანონის წინაშე კანონდამღობებს. შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფომ კაპიტულაცია გამოაცხადა უმრავლესობის ნების წინაშე, კაპიტულაცია გამოაცხადა საპატრიარქოს ავტორიტეტის წინაშე და ზღვარზე ვართ სხვა ტიპის სახელმწიფოსკენ დაბეჭდის გადადგმისა. ეს სხვა ტიპის სახელმწიფო არის რელიგიურად ტოტალიტარული სახელმწიფო. აფხაზეთში ამბობენ, რომ ტურისტული სეზონი წარმატებით მიმდინარეობს. დიდი და საოჯახო სასტუმროების ფლობელები სტუმართა დასახვედრად მონდომებით ემზადებიან. სეზონის დაწყებამდე ობიექტების ინსპექტირებაც მოეწყო. დეტალებს ჩვენი აფხაზი ჟურნალისტი გაგაცნობთ. Еще в советские времена на протяжении десятилетий Абхазия была ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში აწლეულების მანძილზე აფხაზეთი ნამდვილი ტურისტული მექა იყო. 90-იან წლებიდან მდგომარეობა შეიცვალა. ომმა და ეკონომიკურმა კრიზისმა ტურისტული ინფრასტრუქტურა გაანადგურა, რამაც თავის მხრივ ტურისტების რაოდენობა მინიმუმამდე დაიყვანა. მიუხედავად ამისა, აფხაზური სტუმართმოყვარეობის ტრადიცია შემორჩა. 2013 წელს საკურორტო სეზონისათვის არა მხოლოდ დიდი დასასვენებელი ობიექტები, არამედ კერძო სასტუმროების მფლობელებიც ემზადებიან. მათი რიცხვი კი საკმაოდ დიდია. крупных объектов отдыха. Наряду с ними открытие сезона ожидают и владельцы частных гостиниц, коих в стране множество. ხშირად არის ისეთი პრობლემა, როგორიცაა ხალისხიანი ნომრების არ ქონა ყველა მსურველისათვის. Проблема у Астории не меньше, чем у крупных курортных объектов, ведь всех их объединяет Ასტორიას ისევე როგორც სხვა ობიექტებს, საკითხების მოგვარება ერთად უწევთ. მათ ყველას ერთი მიზანი აერთიანებს. სტუმრების საკადრისი დახვედრის ხარჯზე აფხაზეთის იმიჯი უნდა აიწიოს. ნომრებისა და მომსახურების გარდა საყურადღებო ოკების საკითხით. სასტუმროების მეპატრონეები პროდუქტს ადგილობრივი მეწარმეებისაგან იწენენ. მიზეზი კი ბევრია, მათ შორის ხილბოსნეულის ხარისხი და ფასი. კიდულობ რაში და პროდუქტს ზოგავ დროსა და ფინანსებს. ჩვენ ვამზადებთ ხარისხიანად. ახალ პროდუქტს ადგილობრივი ბაზრიდან ვყიდულობთ და ისე ვამზადებთ, როგორც საკუთარი სახლებისათვის. ვცდილობთ ყველაფერი ნაციონალური მოვამზადოთ. ტურისტებში ყველაზე დიდი პოპულარობით ბიჭუნთის დასასვენებელი ობიექტები სარგებლობენ. ისინი დამსვენებლებს დიდი ხანია შეუყვარდათ. ყურადღებიანი დამოკიდებულება სტუმრების მიმართ, კარგი კვება და გონივრული ფასები. ესაა სამი ძირითადი კომპონენტი, რომელსაც უნდა ეყრდნობოდეს ყველა საკურორტო სფეროს წარმომადგენელი. შეიძლება დამსვენებლისათვის დღეში 50-100 მანეთით შეამცირო ფასი. თუ ოჯახი 4 კაციანია, ეს უკვე 400 მანეთია. თვეში კი 4000 გამოდის. ჩვენთან არც თუ მდიდარი ოჯახებიდან ჩამოდიან და ეს მათთვის მნიშვნელოვანი შეღავათია. очень богатые. Я думаю, для них это очень большая поддержка, это существенно для них. В преддверии курортного сезона საკურორტო სეზონის დაწყებამდე მოეწყო გასვლებითი ობიექტების ინსპექტირება. მიზანი ტურისტების მისაღებად მზადყოფნის შემოწმება იყო. პირველ საკითხად დამსვენებელთა ახალ ობიექტებამდე გადაყვანის საკითხი იდგა. არის პროექტი, რომლის მიხედვითაც ახალი ათონის მიმართულებით ელექტრომობილები ივლიან. ეს კი მგზავრთა გადაყვანის პრობლემას მოხსნის. который поможет разрешить проблемы с перевозкой. ნახეთ ადამიანები, რომლებიც ამ საკითხს გადაჭრიან, რადგან ტრანსპორტის სიუხვე არა მხოლოდ გამოქვაბულთან, არამედ ჩანჩქერთანაც პრობლემებს ქმნიდა. возле пещеры, но фактически это возле водопада, возле везде. Жизнь современного человека это букет стрессов, постоянный умственный. თანამედროვე ადამიანის ცხოვრება ესაა სტრესი, გონებრივი, ფსიქიკური და ფიზიოლოგიური გადაღლა და ყველა ჩვენგანი ველოდებით ნანატრ შებულებას, რომლის დროსაც ამ ყველაფრისაგან დავისვენებთ. შებულება ესაა ადგილის გამოსვლა, ახალი ადამიანები, დადებითი ემოციები და არაფრის კეთება და ყველას იმედი აქვს, რომ კარგად გაატარებს ამ დროს. И каждый надеется провести это время прекраснее других. ქართული მხარისგან დაწესებული სანქციების შესახებ საზღვარგარეთ მოქმედი ტუროპერატორები გაფრთხილებულები არიან. აცხადებენ აფხაზეთის მთავრობაში. გაითვალისწინებენ თუ არა ტურისტული კომპანიების რჩევას ვახტანგ ყოლბაიას თქმით ეს უკვე თავად დამსვენებელზეა დამოკიდებული. და ტუროპერატორები რუსეთში მუშაობენ, რუსეთის ქალაქებში და იმ ტუროპერატორებთან თქვენი მუშაობა ალბათ შემოიფარგლება იმით, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო უწყება თავისი არხებით, შესაძლებლობებით აზრის ინფორმაციას ჩვენი კანონების შესახებ, ნებად ბოლო კანონის თაობაზე, რომელსაც ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი ქვია.
რამდენად ყურს უგდებს თვითონ ტურისტი გადაწყვეტილების მიღების დროს, ამ კანონს უკვე თითოეულ მათგანზეა დამოკიდებული. საქმე იმაში გახლავთ, რომ სოჩის ფონზე, ოლიმპიადისათვის მზადების ფონზე ფასები ეთყობ ძალიან ავარდა, ძვირად ღირებული ქალაქი იყო და უფრო გაძვირდა. ამიტომ რუსეთის მაცხოვრებლის დაბალი ფენა, საშუალო ფენა ეძებს მათთვის მისაღებ ფასებში დასვენების საშუალებას. ამიტომ კანონზომიერია თუ ასე შეიძლება ითქვას, რომ ისინი ეძებენ მათთვის ხელსაყრელ პირობებს. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ თვითონ აფხაზური პრესა ავრცელებს ინფორმაციას, იქ არის საკმაოდ მძიმე კრიმინალური სიტუაცია, კრიმინალური სიტუაცია, მითის ტურისტების დაყაჩაღება, ძარცვა. არ შეიძლება რომ ეს არ იცოდეს, ამის შესახებ არ იცოდეს იმ პიროვნებამ, რომელიც ჩამოდის დასასვენება. თბილისში კი ტურიზმის ადმინისტრაციის ახალმა ხელმძღვანელმა მედიასა და კერძო სექტორს სამოქმედო გეგმა და მიმდინარე წლის პირველ კვარტალში არსებული შედეგები გააცნო. გიორგი სიგუას თქმით, ტურიზმის განსავითარებლად მისი უწყება რეგიონული მართვის ორგანოების შექმნასა და სტრუქტურულ ცვლილებებს გეგმავს. აქამდე სახელმწიფოს არ ქონდა არავითარი გეგმა და არავითარი სტრატეგია თუ საითკე უნდა წავიდეს ტურიზმის განვითარება, საერთოდ რა სურს სახელმწიფოს ტურიზმისაგან. არავის კრიტიკა არ მინდა, მაგრამ იცით რომ იყო დაფუძნებული ძირითადად პიარზე და ერთი ადამიანის ნებასურს ასე აღარ იქნება. იქნება საქმის კეთება, თანამშრომლობა კერძო სექტორთან და ყველა იმ სუბიექტთან თუ ცალკეულ პირთან, ვისაც შეუძლია შეიტანოს წვლილი იმ დარგის განვითარებაში, რომელსაც საქართველოში აქვს ძალიან დიდი მომავალი და რომელსაც შეუძლია საქართველოს მოუტანოს ძალიან დიდი შემოსავლა. ჩვენ დავინტერესდით თუ რა სიახლეებს გეგმავს ტურიზმის ადმინისტრაცია და რა დარგი იქნება მისთვის პრიორიტეტული. ამ თემებზე სასაუბროდ ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მრჩეველს სიკო გეგიაძეს ვესტუმრეთ. პირველ რიგში მივესალმებით თქვენ მაყურებელს, უსურვებ წარმატებებს. პირველი ეს გახლავთ რეგიონული განვითარების პროგრამა, ეგრეთ წოდებული DMO-ს ეძახიან ამ პროგრამას. ეს პროგრამა მოიცავს რეგიონების განვითარების, ტურიზმის ხელმძღვანელობის, ასე ვთქვათ, დეცენტრალიზაციას და რეგიონებში წარმოქმნას იმ სტრუქტურებისა, რომელიც ტურისტულ პატარა გაერთიანებებს შექმნიან ადგილებზე. ეს არ ჩათვალოთ, რომ რეგიონალური მოწყობის, ადმინისტრაციული მოწყობის პარალელურად წავა. არა. ეს არის რეგიონალური განვითარების სტრუქტურები, რომელიც მთელ ევროპაშია და მთელ მსოფლიოში თითქმის აპრობირებული ფუნქციას მატარებელი. შეიძლება იქ 2 სასტუმრო, 3 სასტუმრო, რაღაც ობიექტები ერთ პატარა სოფელში გაერთიანდეს და იმათ მათ შექმნან რეგიონალური ორგანიზაცია და სხვამაც. ჩვენ ამის სტიმულირებას ვაპირებთ ფინანსურათაც, დატრენინგებითაც ამ ხალხის და ყველას. ვინც ყოფილა უცხოეთში ტურისტულ გამოფენებზე ძალიან ადვილად შეამჩნევდა, რომ თუ არის მაგალითად ავსტრიის გამოფენა, იქ პატარა ტიროლის მხარის რაღაც ერთი პატარა უბნის გამოფენაც არის. ანუ იქ სასტუმროები, სავაჭრო ობიექტები და ყველანი ერთად ტურიზმი მოქმედებს ყველა სფეროზე, განსაკუთრებით რეგიონში, მის განვითარებას. და ისინი ერთად ქმნიან ასეთ ტურისტულ გაერთიანებას, ნებაყოფლობით საწყისებზე და განახორციელებენ თავისი რეგიონის ტურისტული პოტენციალის გატანას უცხოეთში, ბაზარზე საერთოდ და ტურიზმის ვაჭრობას, დაგეგმვას და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან აპრობირებული ხერხი. საქართველოში ამის ტრადიციები არა გვაქვს სამწუხაროდ და გვინდა რომ ჩამოვაყალიბოთ, შევქმნათ და წარმართო. არ იქნება ურიგოა ბორჯომის ხეობის რომ ჩამოყალიბდეს, ან თქვათ იგივე კახეთის რაღაც პატარა რეგიონალური. განსაკუთრებით ამან შეიძლება იმუშაოს წარმატებით მთაში, ხევსურეთში, ფშავში, სვანეთში, რაჭაში, სადაც მოსახლეობა ცოტაა, ტურისტული ობიექტები ცოტაა, მაგრამ პოტენციალი მათ არის ძალიან დიდი. მრავალკუთხედი დაინტერესდა თუ რა ტურისტულ პოტენციალს ფლობს საქართველოს კუთხეებიდან ერთ-ერთი. ჩვენი ზუგდიდელი კორესპონდენტი პარალელის გავლებას ბალნეოლოგიურ კურორტ ცაიშსა და ანაკლიას შორის შეეცადა. ცაიშის თერმული წყლები რომ სათანადო ყურადღების მიღმა დარჩა, ადგილობრივები უკვე წლებია გულისკევილით აღნიშნავენ. ერთ დროს საქვეყნო ცნობილი ბალნეოლოგიური კურორტის ინფრასტრუქტურა ახლა მთლიანად მოშლილია. ადგილობრივები გოგირდოვან ცხელ წყალს ძირითადად სასათბურე მეურნეობისთვის იყენებენ. მისი დიდი ნაწილი კი იკარგება.
კურორტის ტერიტორიაზე სანატორიუმიც იყო განთავსებული. ახლა აქ დევნილების ნაწილი ცხოვრობს. სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ გოგირდოვანი ცხელი უნიკალური თვისებების მქონეა და უამრავ დაავადებას კურნავს. ისინი მიიჩნევენ, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება ადგილობრივთა დასაქმებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენი სანატორიუმი გახდა საკავშირო მნიშვნელობის. ძირითადად ეს წყალი უხდებოდა რევმატიულ დაავადებებს, გინეკოლოგიურ დაავადებებს. ახლა ეს კურორტი მთლიანად არის ავარიულ მდგომარეობაში. არავითარი ყველაფერი ძიერიანად არის გასაკეთებელი. ეს არის საშვილიშვილო საქმე. თუ ამას დაუბრუნდება ის ძველი ასახელსაც ატარებდა ეს მოშლილ ინფრასტრუქტურა შეჩერებულ ინვესტიციებსა და დამსვენებელთა ნაკლებობას უჩივიან ანაკლიაშიც. აქ სეზონი წელს 16 ივნისს გაიხსნა. ადგილობრივები ამბობენ, რომ დამსვენებელთა რაოდენობა გასულ წლებთან შედარებით 1/3-ითაა შემცირებული. მათი თქმით, დამსვენებელთა მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, თითქმის ყველა ანაკლიანმა სახლი საოჯახო სასტუმროდ გადააკეთა, რისთვისაც ბანკიდან კრედიტების გამოტანაც დასჭირდათ. შარშან ამ დროს გადატენილი იყო მთელი კერძო მოსახლეობა. ახლა სასტუმროებში თითქმის არავინ არ არის. შეგიძლიათ მიხვიდეთ და ნახო, აბსოლუტურად ტურისტები არ არიან ანაკლიაში. დააგრძელდეს ანაკლიის მშენებლობა. ეს მარტო ანაკლიელების ხომ არ არის. მთელი დასავლეთ საქართველო იყო დასაქმებული. ქალაქისა და კურორტის სტატუსი ანაკლიას 2011 წელს მიენიჭა. კურორტს, რომელსაც 3 წლიანი ისტორია აქვს, დღეს ძირითადად კერძო ორგანიზაციები სტუმრობენ. სასტუმრო ანაკლიას ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ მათთან კომპანიები ძირითადად ტრენინგების ჩასატარებლად ჩადიან. სასტუმროს ამ ეტაპზე დამსვენებლები არ ყავს. შარშან ამ პერიოდში უკვე დამსვენებლები ყავდა. შედარებით, აქ უკვე ქართული სეგმენტიც იყო, უცხოური სეგმენტიც იყო და არ იყო მხოლოდ ეს ბიზნეს ტურისტები იმ პერიოდისთვის, ივნისისთვის. როგორ იგეგმება მომავალში საკურორტო ზონების განვითარება, ამ საკითხით ზუგდიდის გამგეობაში შესაბამის უწყებას მიმართეთ, თუმცა მათ კომენტარისგან თავი შეიკავეს. ექსპერტი ტურიზმის საკითხებში კი მიიჩნევს, რომ ტურისტული ზონები ყველგან უნდა ვითარდებოდეს, თუმცა განსაკუთრებული აქცენტი ბალნეოლოგიურ კურორტებზე უნდა გაკეთდეს. სახელმწიფოსთვის კარგი იქნება, თუ მთავრობის პრიორიტეტი იქნება ტურიზმში კურორტების აღდგენა და საკურორტო ადგილების განვითარება, მათ შორის ანაკლიის განვითარებაც, მათ შორის ცაიშის განვითარებაც, პრიორიტეტული ტური უნდა იყოს ბალნეოლოგიური კურორტების ტური. აღდგება თუ არა ცაიშის ბალნეოლოგიური კურორტი ჯერჯერობით უცნობია. ასევე გაურკვეველია მთავრობის სტრატეგია ანაკლიასთან დაკავშირებით. მოსახლეობა კი მთავრობისგან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ითხოვს. ცაიშსა და ანაკლიას შორის პარალელი სიკო გეგიაძემაც გაავლო. მე მაგალითად რო ყოფილიყავი ანაკლიას თავზავანებდი და ცაიშს დავაღორძინებდი. ვიმეკითხებოდა, მაგრამ მაინც ანაკლიის ტურისტული ზონის უფრო ჰიპოთეტურია ვიდრე რეალური აღორძინება. იმიტომ რომ იქ ზღვას არ აქვს ესეთი თვისებები. ჩვენ საზღვაო კურორტად აფხაზეთის გარეშე ვერ გავხდებით. საქართველოს თუ უნდა რომ იყოს საზღვაო კურორტი, მან აფხაზეთის დაბრუნების შემდეგ უნდა იფიქროს. იმიტომ რომ კლიმატური ზონა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის წვიმიანი. ამიტომ აჭარის კურორტები შესანიშნავია, ძალიან კარგია, ბევრი რამ ბათუმი არის უცხინვალეს ქალაქი, სასტუმროში ადგილს ვერ იშოვებ. ეს ძალიან კარგია. მაგრამ რო ვთქვათ, რომ ჩვენ ანტალიას ამით შევეჯიბრებით და აკაპულკოში არ წავა არავინ და საბერძნეთის სანაპიროებს და იტალияსაც დაანებებენ თავს და ყველა აქ ჩამოვა, თქვა, იქნება ტყუილი. ჩვენ გვაქვს ერთადერთი ზონა, რომელსაც 4 თვიანი უწიმილო სეზონია, ეს არის ბიჭვინთის და გაგრის ზონა. მე ღრმად ვარ დარწმუნებული ცოტა ხანში ჩვენ უცხოელ ტურისტებს. ჩვენი მეშვეობით გავუშვებ და არასხვისი მეშვეობით და ეს არ არის ნეზაგარამი რო იტყვიან, მაგრამ ახლა ამ წუთში ჩვენ უნდა მივხვდეთ იმას, რაც გვაქვს. ცაიშის განვითარება ჩვენ უნდა შევისწავლოთ ერთ ცაიში. დარჩა ის, რაც იყო. ის კლიმატური პირობები არის. აი მაგალითად ბახმარო აიღებ. ბახმაროში ისე უნამუსოდ გაჩეხეს ტყეები. შესასწავლია ის ჰაერი არის, რომელიც იყო. ის ისე მოქმედებს ადამიანებს და ან წყალტუბოს ის საოცარი აბანოები რომელიც წყალტუბოს ქონდა და ის წყალი დარჩა ეს თვისებები ხალხო ხომ უნდა შევისწავლოთ ეს რუკაკი და ეს შესწავლა მოგცემს საშუალებას რომ იგივე ინვესტორს რომელიც შევა წყალტუბოში ჩვენ უნდა დავავალდებოდეთ შემდეგ უნდა მივიღოთ ამაზე სპეციალური გადაწყვეტილება მან არა მარტო სასტუმრო და კაზინო ააშენოს იქ და ფული იშოვოს არამედ პარალელურად უნდა მიხედოს ამ ტრადიციულ ინფრასტრუქტურას რომელიც იქ არის და ტრადიციულ
სამკურნალო მეთოდები იქნება ეს თუ სხვა რამ, იცის დააფინანსოს, აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. მრავალკუთხედის არქივში შემონახულია მასალები, რომლებიც საქართველოში სამკურნალო ტურიზმის მდგომარეობას აღწერს. მოშლილი ინფრასტრუქტურა ერთ-ერთია, რის გამოც ბალნეოლოგიურ კურორტებს დამსვენებელი მოაკლდა. ჩვენი ინფორმაციით ვითარება არც ერთგან შეცვლილა. როგორ გამოიყურება უნიკალური კურორტები დღეს, ნახეთ ჩვენს მიმოხილვაში. ბალნეოლოგიურ კურორტს მუდმივად 15-მდე მეტ პერსონალი ემსახურებოდა. სტაციონარული მკურნალობა კი 100 პაციენტზე იყო გათვლილი. ჭაბურღილების მეშვეობით ტერიტორიაზე ათვისებული 3 წერტილი არსებობდა, საიდანაც წყალი მუდმივად მოედინებოდა. თითოეულ მათგანს სხვადასხვა ფუნქცია და დანიშნულება ჰქონდა. 2 მათგანი სამკურნალო ვანებისთვის, ერთი სასმელად იყო განკუთვნილი. ნასაკირალის წყალი უამრავ დაავადებას უხდებოდა, ძირითადად კი ძვალსახსართა პათოლოგიას. სამივე წყალი, აი სამივე სხვადასხვა სიღრმიდან და სხვადასხვა დანიშნულების არის. ბოილერები იფსებოდა, შემდეგ ადიოდა საქვაბე, სადაც თქვა ის 100 გრადუსამდე დუღდებოდა და შემდეგ თვითდინებით ნაწილდებოდა ვანებში, სადაც უკვე ფაქტურად 10-12 წუთიანი პროცედურას ღებულობდა დამსვენებელი. სანატორიუმის ტიპის იყო ეს დაწესებულება, მაგრამ ამბულატორიული მკურნალობასაც იტარებდა ხალხი. იყო 24 საათიანი მორიგეობა მეტ პერსონალის. საკმაოდ შედეგიანი იყო ეს მკურნალობა. ანუ ადამიანი წელიწადში ერთხელ ჩაიტარებდა ამას და საკმაოდ კარგახნიანი რემისია და გაუმჯობესება ჰქონდა თავისი ძირითადი დაავადების. თითოეული რესპონდენტი, როცა მათ ჩვენი სტუმრობის მიზეზს მომხელდით, კითხვას კითხვით ვეგვიბრუნებდნენ და კურორტის მომავლით და მისი აღდგენით ინტერესდებოდნენ. იმ კურორტისა, სადაც უნიკალური, გოგირდოვანი წყალი უკვე წლებია უმისამართოდ მოედინება. ერდროს ყველასთვის ცნობილი კურორტი საკავშირო მნიშვნელობის იყო და სტუმარიც არ აკლდა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დამსვენებელთა რიცხვმა ციკლო საცხოვრებელ კორპუსებში დევნილები დასახლდნენ, სასადილო სარდნოების სახლის მოხუცებს დაუთმეს, კინოკლუბში კი სპორტულ გამაჯანსაღებელი კლუბი განთავსდა. უკვე რამდენიმე წელია ახდალის თანამშრომლები პრობლემებს საკუთარი ძალებით უმკლავდებიან. უნიკალური ტალახია, რომელიც მსოფლიოში მხოლოდ 2 ადგილზეა, ჩვენთან და იტალიაში. ტალახი თავის შემადგენლობაში შეიცავს მინერალებს, ორგანულ ნივთიერებებს და ასევე ცოცხალ მიკროორგანიზმებს. და ამიტომ თავისი მოქმედება აქვს ძალიან ფართო სპექტრით. ჩვენთან ძირითადად იკურნება საყდესამოძრაო აპარატის დაავადებები, როგორიც არის რევმატიული ართრიტი, რევმატოიდული ართრიტი, მადეფორმირებელი სპონდილოზი, ხერხემლის დაავადებები, ოსტეოხონდროზი, სპონდილოზი, ბეხტერების დაავადება, პოდაგრა, კარგია ძალიან კანის დაავადებებისთვის. იმის შესახებ, რომ კურორტმა ადრინდელი პრესტიჟი დაიბრუნოს და ტურისტებისთვის მიმზიდველი უნდა გახდეს, არა მარტო კურორტოლოგები, არამედ მესამე სექტორის წარმომადგენლებიც საუბრობენ. ახტალას აქვს ძალიან სერიოზული დატვირთვა, კარგი იქნება თუ ამას მიეხედება სათანადო დონეზე, რადგანაც სოფლიო დონის კურორტია და თუ ჩაიდება ინვესტიცია და მიეხედება ამ სათანადოდ, მე ვფიქრობ, რომ სასარგებლო იქნება მოსახლეობისთვისაც, რაიონისთვისაც და ხელშეუწყობს ასევე ტურიზმის განვითარებას. ახტალა ფსევდოვულკანური წარმოშობის ტალახია და თავისი მნიშვნელობით მას ანალოგი არ აქვს. რაც შეეხება იმას, გახდება თუ არა ის გურჯაანის სავიზიტო ბარათი, ეს ჯერჯერობით უცნობია. კურორტ წყალტუბოში დედამიწის გულიდან არაჩვეულებრივი სამკურნალო თვისებების მატარებელი წყარო ამოჩქებს. აქაური სასწაულმოქმედი მინერალური წყლების შესახებ ხალხმა უძველესი დროიდან იცოდა. საქვეყნოდ განთქმული ბალნეოლოგიური კურორტი ახლა დამსვენებლის სიმცირეს განიცდის. 90-იანი წლებიდან მოყოლებული წყალტუბო კრიზისულ მდგომარეობაშია. თერმორადონული წყლები თითქმის მთელ მსოფლიოშია განთქმული. წყალტუბოს წყაროებს საუკეთესო სამკურნალო თვისებები აქვს. წყლის ტემპერატურა ადამიანის სხეულის ტემპერატურის თანაბარია და გათბობის გარეშე გამოიყენება. კურნავს 60-ზე მეტ დაავადებას. აქ მკურნალობენ ისე დაავადებებს, როგორიც არის მაგალითად საყრდენ-ამოძრავებელი სისტემის დაავადებები, ეს ძვალსახსროვანი სისტემა, კუთხოვანი სისტემა, ცენტრალური და პერიფერიული ნერვული სისტემის დაავადებები, გულსიძარღვთა სისტემის დაავადებები, გინეკოლოგიას მკურნალობენ, მათ შორის უნაყოფობას წარმატებით,
და კანის ზოგიერთი სახის დაავადებები. კურორტ წყალტუბოს ხშირად სტუმრობდნენ ამერიკის, დიდი ბრიტანეთის, გერმანიის, ავსტრიის, საფრანგეთისა და სხვა ქვეყნების წარმომადგენლები. კურორტი წლის მანძილზე 100,000-მდე ავადმყოფ დამსვენებელს მასპინძლობდა. ექსპერტები ფიქრობენ, რომ სახელმწიფო ტურიზმის სტრატეგიას არასწორად გეგმავს. ექსპერტ მარინა მეტრეველის თქმით, კურორტების განვითარებისათვის მრავალწლიანი გეგმა უნდა არსებობდეს. ტურიზმის დეპარტამენტი არის აღმასრულებელი ხელისუფლების ორგანო და მან უნდა განახორციელოს დარგში პოლიტიკა, იგივე კურორტებთან მიმართებაში, იგივე ტურისტთან მიმართებაში, რეკლამასთან და ასე შემდეგ. მაგრამ მათგან არც კანონი შემოსულა დღემდე, არც სტრატეგია შემოსულა. ცაიში, ლუგელა, მენჩი, ახტალა, წყალტუბო. ეს ის სამკურნალო კურორტებია, რომელიც ძველ თაობას უკეთესად ახსოვს. დღეს კი ამ სანატორიუმებიდან მხოლოდ ნანგრევებიღაა შემორჩენილი. უწყებაში უჭირთ პასუხისგაცემა კითხვაზე, თუ გეგმის რამდენი პროცენტი დაეთმობა სამკურნალო ტურიზმს. იცი ცოტა ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ ეხლა მიმდინარეობს მუშაობა ამას და ხა რაღაც რამოდენიმე გვერდი და რამდენი გვერდი დაეთმობა სამკურნალოს, ეს ამ ეტაპზე გამიჭირდება ამის თქმა. ის რომ სახელმწიფო საკუთარი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე ნაკლებად ზრუნავს, ამაზე ჯანდაცვის საერთაშორისო სააგენტოს წარმომადგენელიც საუბრობს. ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები, ბიუჯეტიდან ჯანდაცვის დაფინანსება ამ ხნის განმავლობაში იყო 6% ბიუჯეტის. ანუ ბოლოდან მეორე ადგილი თურქმენეთის შემდეგ. შესაბამისად უნდა გაიზარდოს რა თქმა უნდა დაფინანსება და აღდგეს ეს ბალნეოლოგიური კურორტები. ამის მერე მოხდება მხოლოდ სამედიცინო ტურისტების შემოყვანა. სამკურნალო კურორტების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის მიზნით ტურიზმის დეპარტამენტი ინვესტორების ძიებაშია. მათ გამოჩენამდე კი უნიკალური ბუნებრივი რესურსები უსარგებლოდ იკარგება. ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მრჩეველი მიიჩნევს, რომ არსებულ ტურისტულ შესაძლებლობებს მეტი ყურადღება სჭირდება. ჩვენ დღეს გვაქვს ყოფილი საბჭოთა დროს არსებული საკურორტო რუკა, სადაც საქართველოში აღრიცხულია 160-ზე მეტი კურორტი. დღეს ეს კურორტები არის ფუნქციონირებადი, ვინმე შეისწავლა. ჩვენ დავგჭირ რამდენიმე მოხუცი კურორტოლოგი, რომლის უკან თავობა არ მოდის, დროზეა ღონისძიება საჭირო მისაღები, რომ საკურორტო რუკა დაიდოს. რა შესაძლებლობები აქვს ბორჯომის წყალს, რა შესაძლებლობია უწერას, რა შესაძლებლობია ახტალაში, რა შეგვიძლია თბილისი არის კურორტი. არავინ არ იცის ეს. ბალნეოლოგიური კურორტი, რომელიც გვაქვს აქ თბილისში და მის შემოგარენში უზარმაზარი საოცარი აი გოგრით ზაბანოები, სამკურნალო წყაროა ყველაფერი. ეს იგივე საკურორტო ქალაქია. ამის დადება დოკუმენტების საჭირო საერთო სტრატეგიაში. ამის შემდეგ იწყება მეორე ეტაპი სტრატეგიის დადების. შემდეგ ეს როგორ განვახორციელოთ ყველაფერი. ამაში კერძო სექტორის 99%-იანი ჩართულობა უნდა მოხდეს მათ საქმიანობაში ყოველგვარი ჩაურევლობით. ჩვენ უნდა შევქმნათ სათამაშო მოედანი, უნდა დავაწესოთ თამაშის წესები და შემდეგ ტურისტმა ბიზნესმა თვითონ უნდა აერჩიოს. რაგბის ითამაშებს, ფეხბურთს ითამაშებს თუ რას ითამაშებს. ანუ რა მიმართულებით წაიყვანს თავის ბიზნესს. ჩვენ ახლა უნდა გამოვიკვლევოთ რა გვაქვს და რას მივანიჭოთ ეს პრიორიტეტი. ბორჯომში პრიორიტეტულად განავითარეს ბორჯომი და შეიქმნა ინფრასტრუქტურა. ლოგინები, საწოლები გაიზარდა, სასტუმრო საძინებელი ადგილები, მოსასვენებელი ადგილები გაიზარდა, ბილიკები დაიგო, ყველაფერი გაკეთდა და მითხარით ერთ სადმე თუ შეგიძლიათ რომ კუჭის გამორეცხვა გაიგებთ. ჩამოიტანეს ახლა ერთ-ერთ რაღაც აპარატურა, რომელიც არ მუშაობს. ლიკანი დაკეტილია, ლიკანის პროფილი არ ვიცით შენარჩუნდა, არ ვიცით არ შენარჩუნდა, ამას შესწავლა უნდა ყველაფერს. ანუ იქ იმ ხუთი დღე არ განვითარდა წმინდა რეკრეაციული ზონის გასასვენებელი კომპლექსის კუთხით და არა იმ სამკურნალო კუთხით. ამიტომ აქ ჩვენ ინვესტორს მაშინ უნდა ჩაგვედო, იმაში უნდა გვეთქვა, შენ ძმაო ინვესტორო, თუ იღებ ხელში აი ესე სიმდიდრეს, რასაც საქართველოს ქვია. ამ სიმდიდრეში ფულიც უნდა დახარჯო იმაში, რომ ის ტრადიცია შეინარჩუნო, ის ექიმი შეინარჩუნო, ის ექთანი, ის ოპერატორი, რომელიც ამებს აკეთებს და ეს ინფრასტრუქტურა როცა აღდგება, იმას რეკლამა აღარ უნდა, ერთი ჩამოსული, მერე რო გავრცელებული ჭორით 100 ჩამოვა.
სიკო გეგიაძე ერთ-ერთი ტურისტული კომპანიის დამფუძნებელია. ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მრჩეველის სტატუსის მიუხედავად ის კომპანიის ხელმძღვანელის თანამდებობაზე ამ დრომდე რჩება. გეგიაძე ინტერესთა კონფლიქტს აღიარებს, თუმცა ამბობს, რომ წილს მალე გაასხვისებს. და ბოლოს თქვენ იყავით ერთ-ერთი აბიცხართ თუ არა ერთ-ერთი საკმაოდ ძლიერი ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელი. ანუ ინტერესთა კონფლიქტი ხო არ მე რამდენიმე დღეში ჩემი წილი გასხვისდება იმ კომპანიაში და მე მთლიანად გადმოვალაგო. ანუ ინტერესთა კონფლიქტი ამ წუთში ინტერესთა კონფლიქტი მართლა არის ეხა დღეს, მაგრამ ერთ კვირაში ეს ინტერესთა კონფლიქტი არ იქნება, ის გადაფორმდება და არავითარ ინტერესს. მით უმეტეს რომ მე ბოლო კომპანია რომელიც ჩემი იყო, ეს გამყვანი ტურისტული კომპანია, შემოყვანას საერთოდ არ მუშაობდა და ასე რომ ვერ დავეჯახები შემოყვან ტურისტული კომპანია. გაყვანის ტურიზმი კიდე ეს კომერციაა და სხვა საქმეა. მრავალკუთხედი საქართველოში სამკურნალო ტურიზმის თემას თვალს კვლავაც აქტიურად მიადევნებს, მანამდე კი რეგიონებში კვირის სხვა მნიშვნელოვანი თემების შესახებ მოგითხრობთ. საქართველოს უსინათლოთა კავშირი პარტნიორებთან ერთად და ევროკავშირის მხარდაჭერით წარმოგიდგენთ პროექტს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ადამიანის უფლებათა დაცვის პროცესში. პროექტის მიზანია გააუმჯობესოს სამოქალაქო საზოგადოებაში უსინათლო პირთა ინტეგრაცია. ერთად შევუწყოთ ხელი სამოქალაქო საზოგადოების ინკლუზიურობისა და პლურალიზმის გაღრმავებას. ერთად შევიტანოთ წვლილი მოწყვლადი ჯგუფების უფლებების ხელშეწყობაში, ისეთების როგორებიც არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, კერძოდ კი უსინათლოები. ცხელი ხაზი 2 72 15 11. ქუთაისის მერიაში დასაქმებული 800 თანამშრომლიდან ჯერჯერობით უცნობია თუ რამდენი შეინარჩუნებს დაკავებულ თანამდებობას. უწყებაში რეორგანიზაცია უკვე დაიწყო. გათავისუფლებულები თავს პოლიტიკური ნიშნით დათხოვნილებად მიიჩნევენ. ქუთაისის მერი კი აცხადებს, რომ კადრების შემცირება ბიუჯეტში საკმარისი თანხების არ ქონამ გამოიწვია. დეტალებს როენა კახიძე მოგითხრობთ. კახახვარეშია ერთ-ერთია მათ შორის, ვინც ქუთაისის მერიაში გამოცხადებული რეორგანიზაციის შემდეგ უმუშევარი დარჩა. მის უკან 2 შვილი და ოჯახი დგას. საბინაო ინფრასტრუქტურის მართვისა და განვითარების სამსახურის ყოფილი უფროსი თავს უკანონოდ გათავისუფლებულად თვლის. ამ შემთხვევაში სამსახური გადააკეთეს, გახდა კომუნალური მეურნეობის სამსახური, წაიღეს ერთი მუხლი პრივატიზება, უფასო პრივატიზება, რომელსაც აკეთებდა ადგილობრივი თვითმმართველობა და ამიტომ ჩემი ადგილი შემცირების შედეგად მე გამათავისუფლეს სამსახურიდან. მე ვთვლი, რომ ეს იყო უბრალოდ გადანაცვლება, სიტყვების გადანაცვლება იმის გამო, რომ განთავისუფლებული იყო ადგილი და შემდეგ გამختارიყო საკონკურსო. და ვთვლი, რომ შეიძლებოდა სხვანაირადაც გაკეთებულიყო ეს საქმე, ადამიანური, არა მარტო ადამიანური პრინციპებით მიმდგარი კანონის შესაბამისად არ დარღვეულიყო კანონი და ყოფილიყო ისე, რასაც აკეთებდა სამსახური, გაეკეთებია მომავალშიც. მაშინ როცა ადგილობრივ თვითმმართველობაში გათავისუფლების შესახებ ბრძანებები რიგდებოდა, მერიის შენობის წინ თანამშრომელთა საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა, ისინი მასიურ შემცირებებს პოლიტიკურ დევნას უკავშირებენ. მიდის ქუთაისის მერიაში პოლიტიკური ნიშნით ხალხის განთავისუფლება, არანაირი ორგანიზაცია და არანაირი მით უმეტეს ოპტიმიზაცია არ ხდება, ყველა შეგიძლიათ ნახოთ, რომ შტატებს ზრდიან, სამსახურებს ამატებენ, ოღონ ერთი რამეა, ცვლიან მათთვის არასასიამოვნო და არასაიმედო ადამიანებს, კეთილსაიმედო ადამიანებით, ან იმ ადამიანებით, ვისთანაც ვალში არიან. და ეს რომ რეორგანიზაცია არ არის, ძალიან მალე დარწმუნდებით. ამ დროისათვის გათავისუფლების შესახებ ბრძანებები იმ სამსახურებისა და განყოფილებების უფროსებმა მიიღეს, რომელთა პორტირება ვერც პატრიოტთა ალიანსში და ვერც ქართულ ოცნებაში მოხდა. ეს არის ერთი ადამიანის დაგეგმილი და მოფიქრებული, თუნდაც ის რეორგანიზაცია, რასაც რეორგანიზაცია დაარქვეს, თუმცა არანაირი კავშირი არ აქვს რეორგანიზაციასთან. ბატონი გოჩა თევდორაძის დამსახურება არის ის, რომ ის ადამიანები, ვინც არ შეიცვალა პოლიტიკური ხედვა, ვინც დარჩა იმ პოლიტიკური მიმართულების ერთგული და იმ პოლიტიკური ხედვის ერთგული, რაც ჰქონდა, უშვებენ სამსახურიდან. ქუთაისის მერი რეორგანიზაციას ბიუჯეტის გაზრდილი ხარჯების ფონზე აუცილებლად მიიჩნევს. ძალიან მძიმე მდგომარეობაში არის ბიუჯეტი ქალაქის. როდესაც შევხედეთ რამოდენიმე მუხლში, ხარჯები აღემატება 75-80%. ძალიან მაღალი ხარჯები არის. ისი ხარჯები?
სხვადასხვა ხარჯები, არა ეს ადმინისტრაციული ხარჯებიც მაღალია. გთხოვთ, ნუქნით პროვოკაციულ სიტუაციებს. ეს არის სამუშაო ორგანიზაცია, მერია და ჩვენი ამოცანა არის, რომ რეორგანიზაცია მოხდეს იმ ხრივ, რომ შეიქმნას ცოტა ბიუჯეტს დავეხმაროთ, რადგან ეხლა არის ძალიან მძიმე მდგომარეობა. საჯარო სამსახურის შესახებ კანონში შესული ცვლილების თანახმად ადგილობრივ თვითმმართველობაში გაჩენილ ვაკანსიებზე კონკურსი უნდა გამოცხადდეს. ყველა ვაკანსიაზე გამოცხადდება კონკურსები, რომლის ასე ვთქვათ გამოცხადების უფლება ჩვენ გვაქვს მიმდინარე წლის 2 ივლისიდან, რადგან 1 ივლისში შედის ძალაში ეს მუხლი საჯარო სამსახურის შესახებ კანონში და უკვე 2-დან ჩვენ გვაქვს თავისუფლება ნებისმიერ დროს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აპრიორი 2-ში გამოცხადდება, ვინაიდან საკმაოდ დიდი და მრავლისმომცველი სტრუქტურა გვაქვს, თანამშრომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობის არის, ვაკანსიებიც უნდა გავაჩინოთ და რაც შესაძლებელია ატესტაციების გზით. როგორც მერიის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი აცხადებს, სამსახურის გარეშე თანამშრომელთა 13% დარჩება, თუმცა ოპონენტები უფრო დიდ ციფრს ასახელებენ. ჯერჯერობით დაუდგენელია 800 დასაქმებული ადამიანიდან უმუშევართა რიგებში რამდენი ჩაიწერება. საბინაო ინფრასტრუქტურის მართვისა და განვითარების სამსახურის ყოფილმა უფროსმა იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ გათავისუფლების კანონიერების დასადგენად შესაძლოა სასამართლოს მიმართოს. ყველა ღირსეულს გაუმარჯოს, ასე დაილოცა საკუთარ 103 წლის იუბილეზე ჭიათურის უხუცესმა ქალბატონმა. სპეციალურად ამ დღის მისალოცად მასთან შთამომავლების 4 თაობა მივიდა. იუბილე უხუცეს იმერვიზიის გადამღებმა ჯგუფმაც მიულოცა. ვარაბებოს ეზოში დღეს ხალისიანი გადაძახილები ისმის და სტუმრებიც ბლომად არიან. ვარა ივანაშვილი დღეს იუბილარია. ის 103 წლის გახდა. საიუბილეო თარიღი მისი შთამომავლობისთვის კიდევ ერთი მიზეზი იყო. დიდ ბებოსთან ყველა ერთად შეკრებილიყო და ბავშვობაში მასთან გატარებული ბედნიერი წლები გაეხსენებინათ. ვინც გაივლიდა, არავის არ გაატარებდა ისე